21 დაღუპული და 12 დაკარგული, ასეთია შედეგები შოვის სტიქიდან ერთი კვირის თავზე. სამძებრო სამაშველო ღონისძიებები 9 ლოკაციაზე გრძელდება ამ მომენტისთვის მდინარის კალაპოტში 25 კილომეტრიან პერიმეტრზე მიმდინარეობს მონიტორინგი. Процесс ხელს უწყობს ამინდი, თუმცა მაღალი ტემპერატურის გამო ასევე არსებობს დაავადებების გავრცელების საფრთხე. Სტიქიის ეპიცენტრში რჩება სალომებო ქუჩა, ამისგან ბოლო ცნობებს გავიგებთ. Შეიძლება ითქვას, რომ სტატისტიკა დღეს არ შეცვლილა, კვლავ რჩება 21 დაღუპული და 12 დაკარგული ადამიანი. Ჩვენ კვლავ ვიმყოფებით შოვის ყველაზე ცხელ წერტილში, ეპიცენტრში, იქ სადაც სამუშაოები მიმდინარეობს და ხედავთ რა ვითარება არის ადგილზე. Სპეციალური ტექნიკა მუშაობს იმისთვის, რომ დაგროვილი მოუადნილი ეს ლაფი, რომელშიც არის მოქცეული ხე და ძლიერი დიდი ლოდები, მოწყვეტილი ლოდები, ძსგან გაასუფთავს. Ამის შემდეგ კი მოხდეს წყლის გადინება იმისთვის, რომ მოექცეს ერთ კალაპოტში. Რა შეეხება თავად სამძებრო ღონისძიებას, აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს ცოცხალი ძალის დახმარებით და აქ ადამიანები მაშველები ცდილობენ, რომ დაკარგული 12 ადამიანი იპოვოს. თავისთავად მათ აქვთ გარკვეული პრიორიტეტები, რომლის მიხედვითაც ხდება სამძებრო ღონისძიებები ცოცხალი ძალის დახმარებით და იქ სადაც ტექნიკა ახლა მუშაობს, შეიძლება ითქვას, რომ პერიმეტრი სრულად არის შესწავლილი. Აი პროცენტულად რო ვთქვათ, აი დაახლოებით 30 ჰექტარზე არის საუბარი, სადაც მეწყერი არის ჩამოწოლილი, მაგრამ აი რამდენი პროცენტი არის ამ დროისთვის შესწავლილი, ამას მაშველები და შესაბამისი სამსახურები ვერ აკონკრეტებენ, მაგრამ ამბობენ, რომ დიდი ნაწილი არის უკვე გასუფთავებული და აი ამ ნაწილის გადინება უკვე უნდა მოხდეს დინარის მიმართულებით. პარალელურ რეჟიმში გამოიყო 25 კილომეტრიანი მონაკვეთი, სადაც სხვალს შესაძლოა უკვე ვიღილოთ ნავები. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ხელმძღვანელმა აღნიშნა ჩვენთან საუბრის დროს, რომ სწორედ ესე დინარის კალაპოტში მოხდება სამძებრო ღონისძიებები. უკვე 25 კილომეტრიან მონაკვეთზე საუბარია უკვე შოვიდან, სოფელი გლოვადან, ონის მიმართულებით. ასევე ჩვენ ჰქონდა დღეს შესაძლებლობა გადაგვეღო ოჯახი, რომელიც დაკარგულ ბიძაშვილებს ეძებს. საუბარია სამ კაცზე, ისინი ავტომობილით იმყოფებოდნენ შოუში ამოსულები, აშენებდნენ კოტეჯს, მუშაობდნენ. ბოლო კომუნიკაცია სტიქიამდე მოხდა ოჯახის წევრებთან, ამის შემდეგ მათი კვალი ხდება, არც ავტომობილი არის ნანახი და არც ერთი დაკარგული ბიძაშვილი. Შოუში იყვნენ, რა ვიცი, უნდა რაღაც კოტეჯი უნდა ეშენებინათ და რა ვიცი, მანქანით იყვნენ და არც მანქანა არის, არც ხალხი და არ ვიცი. Იქ მუშაობდნენ? დიახ, პირველი დღე იყო, წავიდნენ და ჩვენი ინფორმაციით იქ უნდა ყოფილიყვნენ. ერთი დღის ჩასულები იყვნენ? პირველ დღეს იყვნენ, დიახ. აი ბოლო ცნობები რა იცით მათ შესახებ? საერთოდ არაფერი. აი დღემდე მერვე დღეა თუ მეშვიდე დღეა, არ ვიცი, სახლთან მივსულართ, აი ესე ვეძებს, რაყველგან ვეძებს და არაფერი არ ვიცი. ვეძებს ხალხს, ვინ შეხვდება, მას ფა მოლოდინი რა უნდა იყოს სათულო აქ ყველა. აკრატენებს ღამეს და ესე. კი, დიახ, კი, კი. ეხლა დავყევით ეხლა ზემოდან ეპიცენტრი სადაც იყო მაგის იქიდან მოყვევით დინარეს. ეხლა რომ ბოლომდე დავამთავრილო დინარი და ისე უნდა გავბრუნდეთ, ისე უნდა წავიდეთ იქ სადაც მოხდა სტიქია, რა სადაც იყო, საიდანაც წავიდა ეს ხალხი. აი ბიჭები სადაშენებდნენ დაახლოებით კოტეჯს რუკის. პირდაპირ შოუში გამოსასვლელში პირდაპირ აი კარები სადაც იყო შესასვლელი კარები რა შოვის. კურორტი სადაც ან ფაქტურად სტიქიის ზონის ბოლო წერტილში. კი, კი, აი ზუსტად ეპიცენტრი სადაც მოუსროთ, მათ მოუსროთ რა, ეპიცენტრში და პირდაპირ. ეს არის სანსეტ შოვი, რომელიც ჩემს უკან მდებარეობს, ერთ-ერთი სასტუმრო, რომელიც სტიქიას გადაურჩა. ამეზოში ადამიანების ნაკადმა მოიყარა თავი სტიქიის დღეს და მოხდა ევაკუაცია. რამდენიმე პირის, მათ შორის იყვნენ ბავშვები. მის მიმდებარე ტერიტორიაზე ყველაფერი თითქმის მიწასთან არის გასწორებული, გარდა მცირე ნაწილისა ხეების და ასევე წყეში იმალებოდნენ ადამიანები, მანამ სანამ მათთან დასახმარებლად მაშველები არ მივიდნენ. ეს სურათი არის დღეს ძიმე სანახავი, აქ დროებითი გზა არის გაყვანილი იმისთვის, რომ ტექნიკამ გადაადგილება და ტერიტორიის გასუფთავება შეძლოს.